ვინმე გამოვიდეს. ჩემი ძმა ვერ გააჩერებთ ამ ხალხს და გამოვიდეს, ჯობია სანამ გაგაგივლიან. არ მაინტერესებს ვისთან. ბანჯგალაძე რატო შემოჭიმშთელობა აქეთ. სპეცოპერაცია თქვენ აქ? იქაჩები შენ აქ თორემ. მიიჭიმები. როგორ? ეს არის ბოლშევიზმი, ეს არის ნეობოლშევიზმი და მე ვფიქრობ ძალიან კარგი არის თუ ამ სიუჟეტის შემდეგ მაინც გააცნობიერებს ქართული საზოგადოება რეალურად ჩვენ რასთან გვაქვს საქმე, რა მოვლენასთან გვაქვს და რა ფენომენთან გვაქვს საქმე. შიზოფრენიასთან გვაქვს საქმე ხა პირდაპირ, ხო? ნორმალური ადამიანის აზრში და ფიქრში ასეთი რამ არ უნდა მოვიდეს, როდესაც მორალურად, ფსიქიკურად, ადამიანურად კლავ და რეალურად უცხადებ ომს საკუთარ ქვეყანას. შენ თურმე შემოუგზელი. დაგზელი რა. მარტო რას მოდიოდი ხარი? ეს ვერ გავიგე და იმიტომ არ მოსწონს, ეს პასუხი გავიგო. შეგვიძლია? კი, კი. ყველა უნდა გაბრაზდეს ამაზე, ეს არ უნდა შევარჩიოთ, ესეთი რაღაც არ ხდება. ეს არის მარაზმი. საერთოდ ეს არის რაცილების ტელევიზია!.